ეს ცოტა ნაციონალური ვარიანტებია და რავიც ის როგორ გაიგეს, მაგრამ ისე საინტერესოა. ხო და რავიც მე ჩემი აზრით მე ქართველი ვარ და რაღაცა და ხან მაწუხებს ქართული მომენტები და იქიდან გამომდინარე დამემატა ეს იდეა რომ რაღაც ცერტიფიკაცია და მე რაღაც თავში კიდე რაღაც რაღაცები რა. გენერაციის სახელწოდება ისა დიგიტალურად. Go. Get out.